გუშინდელი საპროტესტო აქციის საპასუხოდ გუშინ ნაციონალურმა მოძრაობამ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ განახორციელა ჩემზე თავდასხმა. პლაკატების გაკვრის გამო ატეხილი ჩხუბი იყო ჩემი სახლის წინ და ჩავედი გასაშველებლად. 50 კაცი დამესია. მოვიდნენ მანქანებით, სასწრაფოდ მოცვიდნენ, იყვნენ ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები, მათ შორის, იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წევრები და იყო რამდენიმე იარაღიანი ადამიანი. მათ დაიწყეს ჩემზე ფიზიკური ზეწოლის განხორციელება. დავიხიე უკან სანამ შეიძლებოდა. ჩემი სახლის ჭიშკრამდე დავიხიე უკან. იმის იქეთ უკვე მე აღარასოდეს აღარ დავიხე უკან ყველა მიცოდეს. ამოვიღე იარაღი და გავისროლე ჰაერში რამდენიმეჯერ, 3 ჯერ. იმისათვის რომ განმემუხტა ეს მდგომარეობა. და მე გავფრთხილებთ ყველას, დაანებეთ თავი ჩემს ოჯახს. არავის აგაქვთ უფლება ჩემ ოჯახში შემოჭრის. არავის აგაქვთ უფლება ჩემი შვილების უსაფრთხოება და სიმშვიდე დაარღვიოთ. პროვოკაციების მეტი რა მინახია ცხოვრებაში. განახორციელეთ სხვაგან, მზადავარ ყველაფრისთვის, მაგრამ არა ჩემს სახლთან, არა ჩემს ჭიშკართან და არა ჩემს ეზოსთან.